მოგესალმებით კარიერის შემდეგი ნაწილი. დღეს გვეულდება ძალიან მაგარი სერია, ნუ რავი, ყველა ვიდეოში მაგას ამბობ ხოლმე დასაწყისში, მაგრამ დღეს მართლა ძალიან მაგარი ნაწილი გვეულდება, იმიტომ რომ ატლეტიკოს ხვდებით, რომელიც არის პირველ ადგილზე. პირველ ადგილზე არიან, ჩვენ ვართ მეხუთე ადგილზე და მოდი ნახოთ კიდე კალენდარში რა გვეულდება დღეს, რა მატჩები გვაქვს ისიც საინტერესო. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ცენტრალური მატჩი იქნება ეს ატლეტიკოსთან. ატლეტიკო იქნება დღეს გრანადა ლეგანესიას თუ არ ვხვდები, მე რა ხდება. შეს ცოტა პაუზა გვაქვს, სელტა ვიგო. აუ, ძალიან საინტერესო მატჩები გვეულდება წინ. მე ბარსელონა რეალი ბარსელონა მოდის სედიზე ერთად. ოკეი, და ნუ არ ვიცი, მაინც არ წერია ჯერ მსოფლიო ჩემპიონატზე არაფერი, ნელ ამას ნახავთ ყველაფერს ერთად. მოდი, ძალიან ბევრი კომენტარი იყო, ნახოთ ჩვენი ფეგურთელებიო, გადავალეო თვალიო. ხედავთ ფრუნხელს, ჩვენს მეკარეს. ემატება ნელა რეიტინგი და ემატება რა თქმა უნდა ნელა ფასიც. ხედავთ 14% გაიზარდა ფასი, 3 მილიონი ღირს უკვე. ვერა განსხვავდება სტებანი, რომელიც არ ვიცი, უფასოდ მოიყვანეთ, იმიტომ რომ ახალგაზრდა უფასოდ რა ძალიან იაფი ღირს, იმიტომ რომ ჩვენ სკაუტმა იპოვა და უკვე 2.800.000 ღირს. ძალიან მაგარია, ეს არის ახალგაზრდა მეკარე. 450 აქ ხელფასი, აი რომ ბოხოლმე საქართველოს ჩემპიონატის ხელფასები აქვს მეთქი, აი ეგ არის. ცოტა ხანში ამას მოგვიწევს კონტრაქტი გაუფორმოთ ახალი და აი ხელფასი მიცოთ, თორე ძალიან ტეხავს. ლუკას ემატება, როგორც ხედავთ რეიტინგი განათხოვრებული ყოფს. და პლუს 8 მოემატა რეიტინგი. 73 აქვს, ხეხა ყველაზე მეტი აქვს რეიტინგი ლუკას. 5 მილიონი ღირს. ეს გასუხარდება ეს კაცი, იმიტომ დიდად იცით არ მომეწონა, არც ჩვენ არ მოგეწონათ. კიდევ ერთი მეკარე ყავს აქ გონსალო, რომელიც განათხოვრებული ყავს, მაგრამ ესეც წავა, ძალიან ბევრი ფეხბურთელი მოგვიწევს გაუშვათ ზაფხულში. აუცილებლად უბრალოდ, იმიტომ რომ 4 მეკარე ყავს, რომელიც ხა რა თქმა უნდა არ ჭირდება არანაირად. ქვემოთ ეს ხალხი, რომელსაც ამათაც ძალიან ემატება, ეს ძველი გახსოვთ იყო თვითონ მალაგას ფეხბურთელი, 115% დაქვს ფასი მომატებული, 9.500.000 ღირს. ხოჭო ლავასა აქვს ფასი მომატებული, 29 წლისაა უკვე, 61 მილიონი ღირს. დამიწერეთ რა ვქნათ ხოჭო ლავაზე, ჩემი აზრით უკვე გაშვებაზე უნდა ვეფიქროთ, იმიტომ რომ 61% დაქვს მომატებული, 5 მილიონი ღირს, 29 წლისაა. რავი, ან ვიდმე кай ვიპოვოთ უკეთესი, ან დავიტოვოთ, კაპიტანია ბოლო-ბოლო ქართველია, რა თქმა უნდა გამოგვადგება. კოასი, ჩვენი აღმოჩენა, რომელიც ღირს 13 მილიონი, 125% დაკფასი მომატებული კოას, იდეალური ბიჭია. ომარი, რომელიც მაინცია განთხორებული, 5-ით აქვს კიდე მომატებული რეიტინგი. დაგვიბრუნდება ეს კაცი ძალიან მალე, ალბათ არა. მაგრამ, კი, ძალიან მალე, იმიტომ რომ ზაქულში დაგვიბრუნდება ისე უკან. შენიერი кай ფორმაში შეხვდება ჩვენ გუნდს თან, აი ხოჭოლავს თუ გავუშვათ, ომარი დადგება უპრობლემოდ უნდა ითქვას. ეგეც აქ რა ხდება? ტომასი 14 მილიონი ღირს, ბენიტესი. ეს ყველაფერი, აი ეს ყველაფერი არის, ეს ყველა რა, ბენიტესი მაგალითად, ეს არის მალაგას ყავდა თვითონ. კაკაბაძე ემატება რეიტინგი, კაკაბაძეს პლუს 1 უკვე და 30%-ით მოემატა ფასიც. უფასოდ მოიყვანეთ, შეგახსენებთ. აი ეს ხალხი, ახალგაზრდები, რომელსაც დიდად აღარ ემატება რეიტინგი, სავარაუდოდ ზაფხულში წავლენ დაგვეშვებიან, იმიტომ რომ ყოლდიკავებიან ადგილს, მათ ადგილს უკვე სხვა ახალგაზრდა პერსპექტიული ფეხბურთელები დაიკავებენ. პედრი 85%-ით აქვს ფასი მომატებული და ღირს 37 მილიონი. შენერი ფასია. განათხოვრებული ჩვენი კაცი ბარბოსას 7+7 აქვს რეიტინგი. ოკეი, ძალიან კაი, მაგრამ ფასი და არ ემატება ჯერ. ხავი, კიდევ ერთი ჩვენი აღმოჩენა, 15 მილიონი ღირს, 181%-ით აქვს ფასი მომატებული, 15 მილიონი. იდეალურია. ქვემოთ ხდება ეს განათხოვრებული ხალხი, ბერნარდო ეს ადრესგვია წავა, იმიტომ რომ ძალიან ემატება რეიტინგი, არა და მე გონა რომ კაი დიდი მომალი ექნებოდა. დემბელე 14% ფასი მომატებული, პლუს 2 რეიტინგი. ჯერჯერობით იდეალურია ეს კაცი, ამის შესვლას ჯერ არ ვაპირებ. ქვემო ჩამოვიდეთ უკვე ცოტა საინტერესო მომენტებისგან. კარიმი ჩვენი თავარი ვარსკვლავი, რომელსაც 171% აქვს ფასი მომატებული, ღირს 66 მილიონი. აუცილებლად მე გვაქვს კომენტარები მიჭირდება ხოჭოლავაზე და კარიმზე. ზაქულში გავუშვებთ თუ არა, აი კარიმს თუ გავუშვებთ, რა ვიცი, თავიდან შეგვიძლია გუნდი ავაწყოთ, მაგრამ ჩვენი გუნდის სიმბოლოა ეს კაცი და დიდად არ მინდა რომ გავუშვათ. ჩარავი ჩემი აზრით ნეიმარის და იქ ისეთ ფორტოლის მოყანას კარემი მირჩონია. ჯეკი, რომელიც მოყვანთ უფასოდ ახალგაზრდა შემტევი, უფასოდ მოყვანილი, რომელიც ღირს უკვე 2 მილიონი.
ჩვენიერ და სანტოს რომელიც დამტრაულია 6 მილიონი ღირს 97% დაკვასი მომატებული ჩემს მეტი უნდა გადას ეს კაცი და მთავარი ამბავი დღევანდელი დღის ატლეტიკო მალაგა პირველ ადგილზე არიან სამაგეროთ პირველ ადგილზეა კარიმი ჩვენი 27 გატანული გოლით ახლოსაც არა არავინ რა ხდება მას სიახლეები ნახოთ ჟაო ფელიქსი ხედავთ ყავს ეს ისო ატლეტიკოს არ გაუყიდია და რა თქმა უნდა ნახავთ გუნდსაც ძალიან მაინტერესებს როგორი გუნდი ყავს ატლეტიკოს ჩვენგან არავინ არა ხო კვირის არა არის პედრია კვირის საუკეთესო გუნდში და მეტი ისეთი არც არა ატლეტიკო არა არავინ საინტერესო ეგ არის ისეთ ნიუსები მორჩა წავედით ვითამაშოთ ფუ ძალიან საინტერესო მატჩი გამოვა წესით გადავხედოთ ჩვენ შემადგენლობას მგონი იცით ალბათ რომ ტრავა აქვს სანტოს იმიტომ ძალიან ბევრი კომენტარი იყო წინა ვიდეოზე მაგალითად სანტოს რატო არ ათამაშებ ხო მართლა გამიკვირდა იმიტომ რომ ესე იგი ზოგზოგიერთები არ უყურებენ ყველა ვიდეოს და მე კომენტარები წერენ სადაა სანტოსი რატო არ ათამაშებ და ასე შემდეგ ასე რომ არ გამოტოვოთ მეგობრებო ვიდეოები აცნობთ უყურეთ ლაიქები და გოგო და სხვა შორის ძალიან და თუ გინდათ რომ მალ-მალე გამოვიდეს სერიები აცნობთ და ლაიქეთ ვიდეო მოდი ვინ შეიძლება გამოვიყვანოთ არც არავინ ისე შეიძლება რომ აი ამ კაცმა გვირად კაკაბაძე ჩავსვათ ან კაკაბაძე მსყავს ყველგან და ეს კაცი უფრო სწორად მომიყვანა არ ვიცოდი რა იქნებოდა კაკაბაძე და ის იმიტომ რომ აი ეს კაცი კარგად დგას ნახორდა წოში კაკაბაძე დადგება მარჯვნივ ესე გავიდეთ დღეს ვნახოთ შემადგენლობა ატლეტიკოსი ჰუმელსი ყავთ ზომეთ ძალიანელია და ეს შეიძლება გამოვიყენოთ კარიმა გამოიყენოს ჰუმელს ერთ ძალიანელი კოკე ყავთ კუარდადო აი ეს სტრაფია პედრის გაუჭირდება გაქცევა ფელიქსი გასაგებია მორატა ლოდი ჰიმენესი ობლაკი კარში ნუ ეს ყველაფერი გასაგებია წავედით თამაშოთ მაშინ რა გადაგჩენია ატლეტიკოს წინააღმდეგ შეახსენოთ პირველ ადგილზე არიან აუ ჩემი აზრით ფრე იქნება იდეალური ამ მატჩი ერთი ხულა აუცილებლად გაგოხარებს ჩვენი სტადიონი სადა რავი კიდე თქვა პრო პერფორმანსი რომ შეიცვალოს ხომ სტადიონზე ძალიან კაი იქნებოდა ისე თუმცა ყოველკვირა გამოდის რა განახლებები PlayStation-ზე და იმედი მაქვს ესენ შეიცვლება ხოლმე გამიხარია რომ აი რამდენი სერია იყო 10 სერია იყო ზედ მეკარე ორი იყო ნორმალური და ეხა ორი ისეთი მეკარე ყავს იდეალური ფროფელი და ვერა თუ ეგრეთია ხო სწორ მოს ახალგაზრდა ჩვენი მეკარე ძალიან מחარებს ეგრო მეკარის პრობლემა გადაიჭრა როგორც იქნა ჩვენ გუნჩი ნუ დიდი ბევრი ამია დამკვიდებული კარიმზე როგორც ნებისმიერ ფეგბურთელზე დაცვაში ძალიან ყურადღებით მოგვიწევთ თამაშოთ ობლაკს გადავთ და კუარდადო ცოტა ისეთი ამბავია ხა მოიკიდა ატლეტიკო კაი დავიწყოთ სანახავ ისეთი არაფერი არა პედროს კოჩონები ნახოთ პირველი ჩვენი ცდილობა თამაშ გარემეგონოს ყოველშვის დემბელზე არისო და კაი შეტევა გამოგვივიდა ა ხედავთ ზამთრის პერიოდია და უკვე აი გახსოვთ პრობლემა იყო FIFA-ში ზამთრის პერიოდში ისე სხვა შემოთქვას თქოს ზაფხულში ზაფხულზე იყვნენ მაგრამ არა ეხა შეიცვალა თბილთაცვიათ ძალიან კაია ნახოთ ჩაწოდება დემბელე ისეთი ინტერესო არაფერი კიდე ერთი ჩვენი შეტევა ჩაწოდება დარტყმა კარიმი 1-0 ძალიან კარგად ჩააწოდა დემბელე იმიტომ რომ არ მეგონა თუ ესე კარგად გავიდოდა ბურთი მაგრამ ეს უბრალოდ ჩააწოდება არ მეგონა ნამდვილად ბრავო კარიმ და ბრავო დემბელეს ჰუ აი ამ სიახლეს რომ დაროლდი გუშინ პერიოდზე ამბობ ხა თულად ხოცვიათ აუ ძალიან კარგად ჩააწოდა აი ობლაკი თამაშიაც როგორ არისო ობლაკ შანსი არ ქონდა არანაირი ჩვენი ბომბარდირი და მის ფასი ალბათ უფრო გაიზრდება სხვა შორს ძალიან ბევრმა და ო სიმიონე ხედავთ ძალიან ბევრმა დააკომენტარა რო თუ კარიმს გაუშვებ ხო ძალიან მეწკინებაო ასე რომ
უნდა გადავწყვიტოთ ეგ ამბავი კარიმზე და ხოჭოლავაზეც ვარ ამ ზაფხულში გავუშვათ თუ არა. ძალიან კაი შეტევა და კიდე კაი კარი გამოვიდა ახლა. თორე ცარიოკარში შეეძლო უკვე ფელიქს გაიტანა ბურთი ძალიან კაი გადარჩით. დარტყმა ახლა და ჯარიმ არის ხო? კიდე კაი ხო ვერ შეაგდო, მაგრამ ჩვენი ცოლიც საკაიფოდ ისე წააქციეს ატლეტიკოს ფეხბურთელებმა და კიდე კაი ახლა კუთხეში აიყო ხო? ფრონხელმა, მაგრამ ჩემი აზრით ჯარიმა იყო. ტაიმის ნიწორულია. რავი, იმედია. არ გავაყოლებენ ახლა ბურთს გასახდელში. ჰუმელსი მორატა ძალიან კაი ბიჭი ხარ, ხოჭოლავა იყო თუ არ ცდები. ეგ არის. შეუდა დაამთავროს. ამ მართლაც ჯერჯერობით დაცვითი ტაქტიკა ისეთ მომენტი სერიოზული არ ქონია, თაის იმერთ მომენტს თუ არ ჩავთვლით ტაიმის ბოლოს ისეთ მომენტი არ ყოფილა. ერთხელ ვიგებთ ძალიან კაი ბარსელონას იგებს. დაცვითი ტაქტიკა ასე თუ ისე ამართლებს ახლა ამ თამაში. არ ვიცი ხო, ვინ გამოიყვანო. დიდად ვერავის ვერ შეცვლი. ჯექს თუ გამოიყვან ტაიმის მიწურულს ალბათ. თორე სხვა ვარიანტი დიდად არ გვაქვს. წავით მეორე ნახევარი ჯერჯერობით. ეს შედეგი რა თქმა უნდა გვაკმაყოფილებს 100%-ით. ოპა, გაიქცა მორატა, ფელიქსმა მისცა ძალიან მაგარი პასი. და ძალიან კარგად შეუშალა ხელი, თუ არ ცდები ხოჭოლავა იყო ისევ. ნუ არ ვიცი, კარგად გას ჩვენი კაპიტანი ნამდვილად დაცვაში. так შეიძლება кай моменти გამოგივიდეს ახლა პედრია ბურთით კარიმი გაიხსნა ხავი 2-0 ატლეტიკო აი ესე 2-0 დაიშონა გუნდმა იმის მერე რაც დენი მატჩები ქონდა გადაგმული და წინოლე დაიწეს თამაში კარიმის ძალიან მაგარი პასი აქ სამი მცველი გადავიდა კარიმზე დატოვეს ძალიან დიდი სიურცე და 2-0 სამიცველი გადაიყვანა ეგრევე კარიმმა და 2-0 წინვალე მომენტი იყო ძალიან ლამაზი ესეც ჩვენი რეაქცია ძალიან კაი პირველი ადგილოსანი გუნდია ატლეტიკო მეშვიდე გოლი ხავის ამ ტრანსფერმაც გამამართლა ძალიან კაია מחარებს გავაგრძელოთ მოდი მატჩი ბოლომდე მივიყვანოთ ვეცადოთ რომ ბურთი არ გავუშვათ იმიტომ რომ ძალიან ბევრს უშვებთ აუ დიეგო კოშტა გამოიყანა სიმიონემ. ოკეი, ალბათ წინ ამოვლენ, შეიძლება უფრო დიდი ანგარიში წააგონ. იმიტომ რომ აუცილებლად ამოვლენ წინ და სივრცეები დარჩებათ. ახან დიეგო კოშტა გამოიყანა. წინოლად გაგვითამაშეს. არანაირი თამაშგარი არ იყო დიეგო კოშტა. შეგვიგდო, გამოიცნო სიმიონემ ცვლილებას, ხოლმე შეიძლება თამაშგარი იყო მეგონა. ისე გავდა. ძალიან ამოვიდნენ წინ, ძალიან ბევრი ხალხი იყო ხა წინ. და აი ხი მგონა თამაშგარი, მაგრამ ნუ არ იყო მერე მეკარემ უკვე. და მცველებიც ვერაფერს აღარ იზადნენ. მეორე გოლი გაიტანა დიეგო კოშტამ ჩემპიონატში. და ჩვენ გაგვიტანა ეს მეორე ბურთი. აი, ეხა ყურადღებით 67 წუთია ბოლომდე მივიყვანოთ მატჩი. წინვალე პასი კარიმის დემბელეა ფანგზე, არ ვიცი თუ გამიხსნა, კაია, თორე ეს ვერსიოზე ჩაწოდება ხავი, რა ბურთი შეაგდო 3-1. 3-1, მოდი ჩვენმა გუნდმა წაიცეკოს სიმიონესთან, ალბათ ცუდი არ იქნება, თუმცა თუ არ ვერთან არ წაიცეკვა, დავაჭირე, მაგრამ არა უშავს ხავი, რა ბურთი შეაგდო. ბოლომდე არ მოგონა, რომ ხიქი უნდა გამიხსნებოდა და ისე ჩავაწოდე რა, თუ გაძურებოდა, მაგრამ გაძურა, ეს ჩაწოდებული დემბელეს წინვალე ჩაწოდებული და თავით ბურთი შეაგდო ხა გაფრინდა ჩვენი დაბალი ხავი როგორც დაბალია მოდი გავიყვანოთ კოასი ძალიან დაღლილია ნახეთ წინვალე ნახტომი ჩვენი პატარა სუპერმენი ესე ჩვენი 3-1 პატარა სენსაცია ჩვენს ჩემპიონატში ნუ რაღა პატარა წინავდივართ მეორე გოლი ხავის დუბლი დღეს მოდი კოასი გავიყვანოთ დავასვენოთ 76 წუთი ხარ ამ გონია ორი ბურთი გაგვიტანო მაგრამ ყურადღებით წინვალე მომენტი იყო. ან ჩვენთვის რა, ჩვენც არ იყოს ბურთი ვერ ამოვიტანით ვერანაირად. 3-2 არ იქნება მარტივი დასასრული მატჩის
აი აქ ბურთი ვერ ამოვიტანეთ, ცუდი პასი იყო ძალიან და მარტო იყო, მე ვერ დავინახე ვინ. ა ჰერერა ყოფილა. 3-2, 3-2. ჯერჯერობით რო არის და მაქსიმალურად ყურადღებით. 94-ე წუთია, 2 წუთია დამატებული და აი ძალიან ძალიან გამიტყდება, ეხლა რო შევიგდონ. აკუ. აუ რა პასი გააკეთა. დიალოგი ფელიქსი იყო თუ არ ვცდები. გავიდა 3 წუთი. გავიდა, სო ეგარი. აი გრე 3-2. მაინც დაგვიჭირდა 3-1 ვიგებდით და ბოლოს მაინც გაგვიჭირდა. მომდა მიგვიყვანა თამაში. 3 ქულა. 3 ქულა ატლეტიკოსთან რომელიც არის პროადგილზე. გახარებული ჩვენი მწვრთნელი, გახარებული რომელიც მიგილოცავთ მალაგას კომაგებო ყოველას. კიდე ახალი კადრები ასენი არის ყო ადრე. გახარებულ ფორტონსაც გაჩვენებენ. ჩვენიერი მეგობრებო, ჩვენი გუნდის საერთო ფასი იზრდება ძალიან. ხედავ სტატია ამაზე, რაც არაა გასაკვირი, მარტო იცით ალბათ, რომ მარტო კარი მიიღეს 70 მილიონამდე, ასე რომ მაგდა რა გასაკვირი, ჩვენი ფორტონის ფასები იზრდება. და აი აქ გვაქებენ, რასაც ქვია, იმიტომ რომ დავამარცხეთ პირველ ადგილზე მყოფი გუნდი ატლეტიკო და ამარცხავ მაგცელოთ მოგებას 6 თამაშია დაწაგვია ზედიზად. შენიერი, მოდი ნახოთ რომელ ადგილზე ვართ. ვართ მე-5 ადგილზე ისევ. ანუ არაფერი არ ქნა მოგებამ, ისე რომ ვთქვა, იმიტომ რომ ქნა ის, რომ ბარსელონა გაუშვით პირველ ადგილზე, ატლეტიკომ დაკარგა 3 ქულა და ჩვენ ვართ მე-5 ადგილზე. მაგრამ ვალენსიას დავეციეთ, დაანბარი ქულები გვაქვს. ასე რომ ძალიან დაძაბული ჩემპიონატი მიდის ესპანეთში. იმიტომ რომ ძალიან ახლოს არიან ერთმანეთთან ბარსელონა, ატლეტიკო და მადრიდის რეალი. და საინტერესოა, აქ ხავისაც აქებენ. შემდეგი მატჩი გვაქვს გრანადასთან, სახში უკვე და ცოტა მეტი მატჩი რომ მოვასწროთ, ძალიან რო არ გაიწელოს ეს პერიოდი. კალენდარის ამ თამაშს ალბათ გადავახტებით. სახში თამაშობ, დამაგიტო უფრო. შევიდეთ სიმულაციაში, მგონი ჯობია და ვიღაცები დავასვენოთ თან. ეგეც მაგასაც ვიზამ, მაგალითად ბენიტესვა თამაში ფეხა. მინდა სწორად რო კონდეს კიდე ვინ ვათამაშოთ და მინ დავასვენოთ. აი ამ კაცს უნდა ძალიან სათამაშოდ, რომ არა ჯიგარს დაბალი რეიტინგი აქვს. ან მოდი რა განშულობა აქვს მაშინ იყოს აქ. ან ხავის მაგვრად. კაი, ხავის მაგვრად იყოს და მე თუ რამე თუ ჩვენ ჩავერთეთ შემოვიყვანოთ თვითონ. ძალიან მოგვიანტრა სანტოსი, ძალიან გვაკლია და მოდი ეს კაცს ვათამაშოთ. იმიტომ რომ მინდა დრო კონდეს ამ მეკარესაც. ისე არ როერთი ამოვიჩემოთ, მინდა ეს არის შესაძლოა ორი კაი მეკარე ყავს. წავედით შევიდეთ სიმულაციაში, თუ რამე ჩავერთოთ ეგრევე. დავეხმაროთ გუნდს, ამავიყავთ. დავეხმაროთ გუნდს. პირველი გოლი კოასი, არ ვიცი ჩვენი ნახევარმცველი ძალიან კარგი თამაშობს. 1-0 გრანდას უგებთ. დემბელე 2-0 და უკვე ალბათ პროგრამია გადაწყვეტილი ამ მატჩში. 3-0 წინოდი თამაშობს გუნდი. კაია რო შევიდნენ ფორმაში და მგონი დროა ეს გავაკეთოთ, რაც იმას ნიშნავს რომ პირდაპირ მატჩი დასრულდა. მეტი ბურთი აღარ გავტანიათ ჩვენებს, 3-0 წინოლეთ თამაშეს და იქ მგონი რეალის თამაში დაიწყო. მე მგონა უკვე 0-0 თამაში გამიხარდასავით. ოკეი. ატლეტიკო პირველზეა ისევ ესე იგი. და მეგობრებო, ძალიან სასახარულო ინფორმაცია, სანტოსი ნელ-ნელა უბრუნდება ვარჯიშს და თავგუნთან ერთად დაიწყო ვარჯიში. ძალიან კარგი, რა თქმა უნდა, თავიდან ეგრე არ შემოვიყვან. დავალდებით ჯერ. მაგრამ სასახარულო ამბავია ნამდვილად, აი ნამდვილად დროს დაგვყოლდა, როცა ყველაზე მეტად ჭირდებოდა, ძალიან გადატვირთული სეზონი რო იყო. მაგრამ ძალიან კაი ამბავია მაინც. მეგობრებო, რა სიტყვით, თუ გეტყვით რომ ნაინგოლანი არის თავისუფალი აგენტი, ანუ იქნება ჯერ ინტერშია, მაგრამ ზაფხულში იქნება თავისუფალი აგენტი. 33 წლისაა, 1 წლიანი კონტრაქტით შეგვიძლია მაინც მოვიყვანოთ. ცადოთ და ველაპარაკოთ. სხვა თუ არაფერი ვარსკვლავია, სხვა თუ არაფერი გუნდში გამოგვადგება ნამდვილად. 33 წლისაა, ასე რომ 89000 აქ ხელფასი ხო არ გადაო. მოდი რა ვთქვათ, ძირთადი სპორტალი იქნება? კი, ძირთადი სპორტალობა უნდა. ნაინ გოლანი ხო არ მეღადავები. როგორც ისეთ ვეძებ ხოლმე ეს
ფეგბურთელებს იქეთაკეთ და ვიპოვენ 9 გოლანი. კაი, აა სამწლიან კონტრაქტი ალბათ. თანახმა გამოსკიდა მინა 16 16 რა იყო და 6 ხო 16 მილიონი ღირს ისე. ძალიან ბევრი ბონუსი უნდა, ამგვარად ჩვენ კიდე საერთოდ აღარ გვაქვს ფული. 500000 მიცემ ხალხზე ბონუსად და ხალხას იქნება 40000, ანუ იმას ნახევარი რაც ქონდა, ნახევარს დაჟე უფრო ნაკლები რაც ქონდა ინტერში, მაგრამ ეს არაწყობს ამ კაცს. სამწუხაროდ კიდე მომიწევს რა უკო. ხო, ამ და მოიფიქროსო ჩვენმა ჩემო კლიენტმა, ესე თქვა. სამწუხაროდ, მაგრამ რავი, ჩემი აზრით გადმოვა, სხვა რაღაცა აქვს, იმიტომ რომ 33 წლისა. ვარდა რა მაგარი იქნება, სხვა თუ არაფერი გამომადგება საერთოდ ყველგან, ასე რომ მოიფიქროს ნაინგოლანმა. ჰუ, ძალიან მაგარი ტრანსფერი იქნება, ნამდვილად. ალავესთან გვაქვს შემდეგი მატჩი, არიან 12 ადგილზე და შეგვიძლია იგივე რაღაც გავაკეთოთ. შევიდეთ სიმულატორში თუ რამე მერე დავეხმარები გუნდს ეგრევე. და სულ პირველ ნახევარი უჭირს ჩვენ გუნდს როგორც ჩანს. რა ვქნა, დავეხმაროთ გუნდს, ჩავხვდეთ მატჩი და შევცვალოთ ფეხბურთელებიც. ჯეკი ყავდა აქ გამოყვანილი, დავაყენოთ ხავი. როგორც ვქნა, სანტოსი დავამატე აქ, მაგრამ ჯერ არ შეუძლია თამაში, პრავა წახეს მაინც, ასე რომ არ შემოვიყვან, არ გავრისკავ. კიდე ვინოდი ხავი შემოვიყვანოთ, დაგეხმარება ძალიან. და რავი, ჯერ ისეთი აქედან, ჯერ არც ისეთი არ გვინდა. წავედით ალავესის წინააღმდეგ. იმედი მაქვს, უკულებს არ დავკარგოთ აქ. De una berlina azul de marca italiana y matrícula par, diríjase al parking, por favor. Karemi წკინვალე გოლი დემბელე არ ვიცი აწვდეს იდეალურად. არ ვიცი როდის დაუყენა ესეთი კაი ჩაწოდება, მაგრამ წკინვალით აწოდებს და წვალ დაარტყა კარიმაც. 1-0, ну 0-1 სტუმრად რახან ვართ. კარიმი, ისევ კარიმი და ისევ დემბელე. შეხედეთ აი ამ ჩაწოდებას. გაიქცათ როგორც ხედავთ. კარიმი და წკინვალე ნახტომში, მე კარონ როლ თვალი გააყოლა. დავწინაურდით ნახტა ამ ნახტომს. ბრავო კარიმ. მერამდე გოლია წეთში თუ მანახებთ, ძალიან გამიხარდება. ნუ წუხნელი. ალავესის ტიტრი. ტიტრსოლები კარიმის. 29 გოლი. იდეალურად. მიდივართ, კარიმის იდეალურად მიდის, ძალიან კარგი. ისევ დემბელეა ფლანგზე, ვერაჩერებენ ამ კაც მოკლედ. ალავესის ფეხბურთელები კარგი პასი, მაგრამ დაასწრეს აქ. ხავის დარტყმა პედრი რატო წაიც არ ვიცი 92 წუთი იწურება ბოლომდე უნდა შევინარჩუნოთ ეს ანგარიში მაქსიმალურად და რამდენს დაამატეს ალბათ 1-2 წუთს მაგრამ უნდა გავუთქლოთ ამ შედეგს პოპო ძანკაი ბოლომდე 1 წუთი დაამატებული ხო 1 წუთი როგორმე ხა გავუძლებთ თან არ გვიტევენ წინ დამთავრდა ზანკაი. სამი ქულა წამოგეთ 0-1. ძალიან იშვიათობა როცა ესეთი ანგარიში ჯდება კარიერაში, იმიტომ რომ ძალიან უაზროდ ბევრი ბურთი გადის. 0-1 წკნოლე მატჩი და დემბელეს ეს წკნოლე ჩაწოდება. ხედავთ. კარიმის წკნოლით ნახტომიც ბარემ, ეგეც ვთქვათ. ვარიყო ნაგონთ ადული გასატანი. არ გინდა ჩვენი ამას შეხედეთ. ამ სტატისტიკას შეხედეთ. ალავესი კარტა არც მისულა და 0-1-ია მხოლოდ. საინტერესოა. აქეთ რა ხდება? Ну, Villarreal-მა მოიგო მეტი ისეთი არაფერი. მეგობრებო, ესეთი ამბავია, ნაინგოლანმა ერთწლიანი კონტრაქტიო, მაშინო თუ ეგრე გამოდისო. ერთწლიანი კონტრაქტიო და ბონუსათო, მან დამიკელი თუ გამოდის, რა მოკლედ, ну, შევიდეთ ნახოთ ბოლო რაუნდ ამ კაცს რა სიტყვის. მაგრამ ძალიან ბევრი ფული არ გვაქვს ამას ბონუსებად.
სეზონი მალაგაში უფასოდ. ბოლოს მაინც დავიხონიე. რა ტრანსფერები წამოვა. საფულში შემოგვიერთდება ნაინგოლანი 23 წელს, აი მედი მაგ კარიერას 24 წელსაც არ დაამთავრა, სამ ერთი წელი მაინც გამომადგება ნორმალურად ლალიგაში. ნაინგოლანი ეს კაცი ჯეკის გამომგვდგა ძალიან, აუ არ ვიცი, ძალიან მაგარი ტრანსფერები. ზაკოჩი გოლდება ძალიან მაგარი რაღაც. აუცილებლად მეგობრებო, იმედი მაქვს მოგეწონებათ ეს სერია. არეული დანატოს რომ ნაინგოლანს ვიპოვიდი და თავისუფალ აგენტად გადმოვიყვანდი მალაგაში. გასაკვირია, მაგრამ სატრანსფერო სიახლეებში არაფერი არა ამაზე თქმა არიციან. თორე დაწერდნენ ალბათ. Ну ჩვენთვის შვენიერი კიდე ერთი კვირის საუკეთესო გუნდი დაასახელეს და კარიმია, რა თქმა უნდა. კიდე ვინა? რამოსია რეალიდან და ისეთი მეტი ბარსონიდან გრიზმანი. ხედავთ. ჩვენ საინტერესო მეტი ისეთი და არაფერი. 46 ქულით ვართ მოკლედ მეოთხე ადგილზე. ატლეტიკო არის 58 ქულით მესამე ადგილზე. ძალიან გვისწრებენ რეალის და ატლეტიკოს. ჩემი აზრით თავარია ეხა გავიმყაროთ ეს ადგილი და ვალენსია მარწაგვართვას. დავრჩეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ევრო ტურნირები იქნება მალაგაში, მაგრამ თავარია არ დავკარგოთ ეს ადგილი, იმიტომ რომ ვალენსია მოყვება ფეხდაფეხ სამი ქულა მხოლოდ სხვაობა. შემდეგი მატჩი გვაქვს სელტა ვიგოსთან, რომელიც არის მეჩვენე ადგილზე და ამაზე დროს არ დავკარგავ, იმედი მაქვს თქვენს დამეთანხმებით და უცებ დავსკიპავ სად არის ხავი დავაყენოთ ძირითადში. ეს კაც დავაყენოთ თავის ადგილზე და აქ დავაყენოთ ვინ. ხა სანტოს სამდენი ხანი და დაბრუნდე. ეს კაცი დავსვათ აქ. კიდე ვინ ისეთი. და ჩვენ მეკარეც ვიცით სათამაშოდ რომ სტრაფი დასკიპო ამიცეთ 2-2. თუ არ დაქულებს და კარგი არ შეგლებოდა. რანაირად და სახში სელტას რომელიც არის ძალიან შორს. მეჩვენეთ ადგილზეა და მეთქი ჩემ გარშეც იზამნე რამეს არა უშავს. მე-11 ადგილოსთან ოსასუნასთან გვაქვს შემდეგი მატჩი, აღარ დავსკიპავ, იმიტომ რომ ქულები აღარ დავყარგოთ. წინაზე გავგიმართლა რომ ვალენსიამ ვერ მოიგო, მაგრამ დიდხანს არ გაგზავნდება სანტოსი, როგორც იქნა ეგ არის. შეგვიძლია უკვე ვათამაშოთ სანტოსი. კაი, წავედით, მოდი ვითამაშოთ ახლა ჩვენი მატჩი. რამდენი აქვს რეიტინგი? კარიმს აქვს 83 უკვე რეიტინგი, მეგობრებო. მალაგა, ოსასუნა, არ ვიცემ დასკიპოს სწრაფად და უბრალოდ თუ რამე ჩავერთვები მატჩი. ისე ვიყავთ ამოთ ისეთი ძლიერი მატა, ეს ალბათ სხვა მატა, გარსია ისეთი არავინ, ნუ მოკლედ თუ რამე ჩავერთოთ ეგრევე მეორე ტაიმში დავეხმაროთ გუნდს. 3-1 გაუდებას აზრი აღარ აქვს, ჩავერთოთ პირდაპირ. ძალიან ცუდი ამბავია ეს. დასნაპრო ნახევარი, მიდიოდ ვერაფერი მოასწარი, დასრულდა. ეგრევე ჩავერთეთ თუ არა თითქმის და მოკლედ ესეთი ამბავია. 3-1 მარცხლებით ჯერჯერობით. ხوار შეცვალოთ რამე, წინ ხوار ავიდეთ უფრო. თუ სანტოსი ფორმაში არა. არა, მოდი ჯერ ვითამაშოთ ეს როგორც ვართ. თუ რამე შევცვლიმე რაღაცებს. 4-1, რა ვიცი, ოსასუნას ისე თამაშობს. კართანაც ვერ მივედი ჯერ. სანტოსი, აბა თუ მოენატრა ბურთის გატანა, რა თქმა უნდა მოენატრა. 4-2. არა, აღნიშნის დრო ხა. გამოგზავნოთ მეჩი 4-2. ხელზე მოხვდა, ხსნამეს კი რა მოხვდა საერთოდ. სანტოსმა ძალიან ცუდად დაარტყა, უნდა ვთქვა. და ხელზე მოხვდა აქ ოსასუნას ფეხბურთის დარტყმის მომენტში, რაც ნიშნავს 11-მეტრიანია. აი ახლა ხეთ. ძალიან ცუდად ჩანს ხოლმე. მაგრამ უარს არ ვთქვი ნამდვილად. მოდი ცადოთ რომ ცხრიანში შევაგდოთ. მე კარმერა იყო, მაგრამ ძმა ამოიტანა. აუ ძალიან დასმანია, ხა ერთი ბურთი შეგვიგდო. მაგრამ როგორც ვთქვა, სამართალ მოპური ჭამა სამბავია, არ იყო 11-მეტრიანი. მე ვერ დავინახე ხელზე რომ ხედრი იყო იმას ბურთი. აა ვერც შევაგდე.
კიდევ ერთი შეტევა კარიმი ამჯერად დარტყმა და აღარ გააცუდა 3 4 3 4 3. ну არითულებოდა ეს 11 მეტრიანი, რომელიც არ იყო ეს 11 მეტრიანი, ეგეც ურთიერთად არ გვინდო და სამართლად გავიტანეთ 4-3. პრესინგზე ავედი მაქსიმალურად, უბრალოდ ბურთს აგორავებენ ახლა, გასაგებია. ჩვენც რო ვიგებდეთ ეგრე ვიზამდი ალბათ 90-ე წუთი დაიწყო. რუბინ გარსია. ხავი, ძალიან ჯიგარი ხარ, რა ბურთი მოიპოვა ახლა და რა ცუდი პასი. რა ცუდი პასი იყო 4-3. 4-3. არ ჭამეთ სირცხვილი, ისე არ წავაგეთ 4-1 ოსასუნასთან, მაგრამ ძალიან გვიჭერს ამ ოსასუნასთან 5-3 უკვე. აგარა მაგარი არანაირი მნიშვნელობა დრო გასული იყო ისედაც. ძალიან ისე ვარ რა, ოსასუნასთან გვიჭერს გასწავლოთ პირველ ტურში, როგორ გაგვიჭერდა თამაში, იქაც წავაგეთ თუ არ ხდები და ეხაც 5-3 ოსასუნასთან. ესეთი მატჩი გამოვიდა. ეხა ვიღაც შეიძლება თქვა, რომ აი ნატულა სკიპე და ვარდაგე სკიპა სხვა ანგარიში იქნებოდა, ნამდვილად არ გონია, რომ სხვა ანგარიში იქნებოდა უბრალოდ. მაგრამ ითამაშეს მართლა და არაფერი არ იყო აქ ისეთი საწუხაროა, რომ წაუგებელი სერია ესე დაგვისულა ოსასუნამ. და მეგობრებო, ჩვენს უშუალო მეტოქესთან გვაქვს მატჩი ვალენსიასთან, 57-57 ქულა გვაქვს ორივეს. ძალიან საინტერესო მატჩი გამოვა. და რა თქმა უნდა გავალთ 100%-ით ძირითადი შემადგენლობით. მე დავაკვირდეთ ვალენსიას შემდგომას, მახსოვს ამ მატჩს შევხვდით უკვე პირველ ტურში, არ ვიცი მოიგეთ თუ არა, მაგრამ დაძაბული მატჩი იყო, ეგ მახსოვს. აკანჯი ყავთ თაცვაში, სილესენი კარში, გაია, გედეში, გომესი, სარაბია, ძალიან კაი შემდგომობა ყავთ. წავედით თამაშოთ ჩვენს უშუალო მეტოქესთან. გავიმყაროთ მეოთხე ადგილი, რავი, თუ გამოგვივა. ბაჩვენებენ კარებს, იმედია დღეს გერში აგდებ ჩემო მეგობარო, იმიტომ რომ ძალიან გჭირდება კონდოლ მატჩი გამარჯვება. ამას შეხედეთ ვალენსიის პერფორმანსი იდეალური. ძალიან ლამაზი კადრია. წავედი თამაშით ვალენსიის წინააღმდეგ. ძალიან კარგი პასი კარიმი სანტოს შეაგდე. ბრუნდება ჩვენი კაცი თავისი აი ამ სასაცილო ცეკვით 0-1 ვალენსიასთან. წინ გავედით, იმედი მაქვს ესე დავასრულოთ თამაშს. ძალიან გჭირდება 3 ქულა. კარიმის წინვალე პასი, არ ვიცი საერთოდ იყურებოდა ეხა დაცვა, მაგრამ მარტო დატოვეს სანტოსი და შეაგდო სანტოს მერტიერძე. არაფუჭობს ხოლმე. ესე თუ გოჩვენებენ ტიტრით მე რამდენი გოლია სანტოს ჩემპიონატში, ძალიან კაი იქნება. ნუ მე ძალიან მაინტერესებს. აბა. მე 11 გოლი. იმის ფონზე რომ ნახევარი სეზონი გამოტოვა კაცმა, ძალიან მაგარი შედეგია. როგორ გადავჭით ახლა და როგორ გაძובה ეს შეტევა, ორი კითხვა მაქვს. აქ ძანცობდა არტყამ და გადავჭით, მაგრამ ჩვენი ცველი ბურთს არც რა უბრალოდ და კიდევ კაი შეაგდეს. კიდევ ერთი მომენტი და აღარ გააფუჭეს. გაშობული გონის მე მოგოწვენ, რასაც ქვია. F1 არ იქნება ესეთ მარტივი აქ გამარჯობა როგორ ჩანს. და ეხ შეხედეთ აი მომენტს. ისევ ძველიაც და ასანანია ესეთი უბრალოდ შეშობა. კარენი ამასობაში 1-1-ზე 2-1. ეს ცენტრიდან ძალიან გადის, აი თან ძალიან გარბის ყველა ვალენსიასთან. ჯერ სანტოსი, მერე კარიმი, შონიერი 2-1 მეკარემ თვალი გააყოლა უბრალოდ ხურს. აი შეხედეთ. ისევ აი ამ ცოს გაექცა, ამიტომ გადმოვიდა. კანჯის ფარეს და სირცო დატოვა. რაც იმას ნიშნავს, რომ კარიმის 32 გოლი გავიდა. 2-1. ამას შეხედეთ, რა ძალიან მაგარი თამაშია. გედეში იყო ისევ. ესეთი გოლი გაგვიტანა უკვე ამან, თუ არა, არ გელის, მაგრამ არა, სარავი აიყო, მაგრამ ესეთი ბურთები
გაგვიტანეს უკვე გედეშმა გაგვიტანა, ალბათ გახსოვთ. ფლანგიდან შემოვიდა ბოლომდე, რამდენიმე მცველი მოატყუა. აი შეხედეთ. არმის საბოლომდე პასი და შეაყორა 2-2. როგორც ვითხარით, ზნელი მატჩი იქნება თქო, ეგრეა ზუსტად გაგვაყოლა რასაც ქვია გასახდელში ბურთი 2-2. 2-2. ნახვით იმ დაიღალა, იქნება შეცვალოთ. სანტოსი ადავალი მოდი ეს უკან გავიყვან სანტოს და კიდევ შემოვიყვან. არ მეტი იმედი ვერც ვერავის ჯექს გამოვიყვანდი, მაგრამ ხავი მიჩვენია სანავციოთ და იქ თქვენ კაი გამოგივიდეს. ხუსლი ძალიან კაი პასი დემბელე ხავი დარტყმა ახლო კუთხეში 3-2. აი ხავის როგორც გამოწევ წინ ეგრევე ისეთ პოზიციაზე ამოდის, რომ უეჭველი უნდა შეაგდოს ბურთი. კარიმის წინოლეთ პასი ქუსლით, დემბელეს შემოგდება და ახლო კუთხეში დაასწრო აკანჟის ხავი, წინოლე ბურთი გაიტანა. ნამდვილად, აი ოდნავ მარჯვრობა ერთხა აღარ გავიდოდა, ძას მოხდებოდა, აი სიგნესანი. მეათე გოლი ხავის, რავი, იმედი მაქვს ხა მაინც არეოშურთ და მივიყვანთ ამ თამაშს ბოლომდე. მაგრამ დრო ჯერ ძალიან ბევრია, ძალიან ბევრია თან. არ ვიცი, აქ ხოჭოლავა როგორ აცდა კაცს, იმედი მაქვს ვინმე ამიხსნის. და 3-3, 3-3 ეგრევე გაგვიტანეს, გაგვითანაბრეს ბალენსას ფეხბურთელებმა. აი კიდევ რომ ნახოთ. ოპ. მოვათ და ახლა ხში გოლი. არ დაფუნხელი ისეთ მოსარუშულ და ხოლმე, მაგრამ ეხა ძალიან ახლდან იყო დარტყმული 3-3. არ ვიცი ახ რა მოხდა, მაგრამ ჩვენ ამეკარნო სასწაული ბურთი აიღო, აი ვიცი ფეხით თან გადავრჩით უკვე შეგობოდა გაგვიშო კიდევ ერთი ბურთი ჩვენი შეტევა დემბელე. ვიქით კარიმი ძალიან ცუდად იხსნება. ძალიან ცუ. არა, არა, ძალიან კარგად გაიხსნა და რა ბურთი 4-3. გამეორებაზე ნახოთ. 4-3. ვერ გაიტან გაგიტანე. ესა ბურთი დამსახურებაა ჩვენი მეკარის. ფრუნხელის რა ბურთია იყო ფეხით. და მე რა უკვე ხოშორს მეგონა ბოლომდე რომ აკანჟი ვერ გაიქცეოდა კარიმი, მაგრამ გაიქცა. აი მედი მაქვს კიდე ერთხელ აღარ გვითანაბრებენ მე რამდენად მე 4-ით. ამ შეხედეთ. ძლივს დაარტყა. კარიმა და ჩვენი რეაქციაც 4-3. პედრის დარტყმა და ხელზე მოხვდა ვიღაცას. ჰა, აკაჟის მოხვდა ხელზე. მას როს გონი მიდებული ქონდა, გონი. ვერ დავინახე კარგად. ასე რომ რამდენად იყო 4-3-იანი, არ ვიცი. ძალიან ძლიერ საქმეა, ძალიან ძლიერ საქმეა. ჩვენ სულდა ეტო 4-3-იანი, ძალიან მეწყნებოდა, მაგრამ შესაძლებელი, შესაძლებელია ისევ ასე. წინოალეთ, ამჯერად ცელს აღარ გავარტყით. 3-5, 3-5 ისევ კარიმი. წინ გადავდგით ნაბიჯი ძალიან დიდი მოგებისკენ და მოდი ჯეკი გამოვიყვანოთ ამ სოფაში, რატომაც არა ხავის მაგივრად. რომ ვიცეთ ამასაც, ბენიტესაც გამოვიყვან კაკაბაძეს მაგივრად. ანა ესე, აი ესე ვიზამ. ხარავი, იმედი აღარ წავაგებ, ამდენი როგორც უნდა გამოყოს და შემოყოს. წავით. 90-ე წუთია, ბოლო შეტევა საარავით ვალენსიასი. 3-5 დაამარცხეს შეგვიძლია თქვა ვალენსია, ძალიან ძვირი მატჩი იყო, სამჯერ გაგვითანაბრა ვალენსია, მაქ უკვე იმ ხელსიურცეები აქვს, რომ არ ვიცი, კანიში აგდე კიდე ერთი ბურთი, ეგ არის 6-3, 6-3 ჰეტრიკი 4 ბურთიდან კარიმა. რესპექტ ვალენსიას, ნამდვილად სამჯერ გაგვითანაბრა. მაგრამ ეს 11-მეტრიანმა გატეხა საერთოდ ვალენსია, ეგეც სიმართლე თქვა. მაგრამ კაი მატჩი იყო, კაი მატჩი იყო, რაც თავარია 4 ქულა გაიყო, 3 ქულა წამოვიღეთ. გადავედით ჩვენს დამსახურებულ მე-4 ადგილას.
ძველი მატჩი იყო ნამდვილად, მაგრამ ისე ამონე. და დღეს ბოლო მატჩი უკვე მიგვექნება ლევანტესთან და მეორე მადრის რეალი გვაქვს ისე. აუ არ ვიცი, რატო არის ესე ცუდად გადაბმული მატჩები. ბარსელონა არის 70 ქულით პირველ ადგილზე, მადრის რეალი 68 ქულით უკვე მეორე ადგილზე, ატლეტიკო 64 ქულით მესამეზე და უკვე მალაგა 50 ქულით მეოთხე ადგილზე, მაგრამ აქ არის ერთი რამ. ვალენსია საერთამაშში 11 ნათამაშები და 50 ქულით გვეწევა, ასე რომ მოსაგებია ლევანტესთან ისევ. ისევ რა, მოსაგებია მარში. ლევანტოს მიყავს ისეთი. აუ, მახსოვს როგორ არა ძალიან მაგრად გვეთამაშეს პირველ ტურში. ფუ, კაი, გავიდეთ, იმედი მაქვს, გავიმარჯვებთ. ძალიან ძიმე მატჩი იქნება მახსოვს პირველ ტურში დავამარცხეთ კომი. ძიმე მატჩი იყო ძალიან. ხურდება ჩვენი გუნდი. Repetimos, Joaquín Aikán. Su mujer le espera. ჩვენი სტადიონი. ასაგებია, მოწავედ თამაშოთ. აი მე დიახ 17 ბურთს არ გაუშვით ისევ. კარგი გათამაშება, პედრის ჩაწოდება, კარიმი. რა ბურთი არ გავიდა ახლა? რა ბურთი არ გავიდა? თან მოიგო. რანაირ არ გავიდა? და ასრო მცველს ა პოდნოკი დაარტყა. სანტოსი შედის ამასობაში საჯარიმოში, იმით თუ გამიცნა კაია. სანტოსი ძალიან შორიდან კიდე ერთ გოლს მიგონა გოლი. ბერომეცა ფუჭერთ. აუ რა კარგად დაარტყა არა და ოდნა არ მომართლა. პედრი ფლანგიდან, აუ ძალიან კაია რო სწრაფი ფლანგები ყავს. წინვალე პაუზა 1-0. პედრის წინვალე პაუზა და 1-0. არის პაუზა იყო ძალიან მაგარი და მცველიც გაფრინდა მარტივად დარჩა. კარემიც არ ეკვარში შეაგდო სანახავი და არაფერი არ არის. აი ამ მომის თუ ნახავ მარტო აი ამ ძალიან მაგარ პაუზას 1-0. არა მაინც გუჭერს უკან ხედავთ კაი ბურთს გაგვიტანეს ძალიან 1-1. შეიძლება ისევ მოვიგოთ 1-0 ან 2-0 არა. ora kai pauza igo ekha amanats 1-1 Pedri flangze Karimze kai chotsodeba saciro tsqinvale chotsodeba 2-1 Karimis dubli an katsvara chareben pozitsias ichers idealurat idealo pozitsias ichers Karimi Pedri chotsodeba Karimis goli meorat gavitara tko eset anu asisti yak meore Karims Karisakala Pedris da Karimis dubli ძალიან კარგი ჩაწოდა ისევ. კიდე კაი რო ხომ ეკარეს არ გაარტყა კარინა. კიდე კაი, იმიტომ რომ ძალიან სწორად აკლა მეკარეს, აი ნახეთ. თავში ხვდებოდა ბურთი. აი იღებდა 2-1. დუბლი. სანტოსის წინვალე პასი კარინ შეაგდე და დაამთავროთ 3-1. 3-1 აქ უცოს დაიჯახა, იმედია ხარდაგოჯარიმებს. მაგის გამო 3-1 აქ სანახავი და აღარ იქნება დარწმუნებული ამ პასს შეხედით სანტოსის წინვალე პასი. დარწმუნდა დარტყმას. არ დაუყარდოთ განემს, მაგრამ პასი იყო იდეალური 1-1-ზე. თავზე გადავიდა მცველს სანტოსმა, ნუ როგორ გვაკონდა სანტოსის შანსი ხა აქედანაც. და ესეც ჩვენი წვრთნელი. გადავიდით მოდი ამ მატჩის სკიპზე, აზრი აღარ აქვს ჩემი აზრით. იმედია არ შემოატრიალებს. არა, არ შემოატრიალეს. 3-1 დამთავრდა მატჩი. მე გქონა რომ მგონი ჯობს დავასრულოთ ამ მატჩით დღევანდელი სერია. შემდეგი მატჩი გვალდება მადრის რეალი სევილია. ამას არ აღშულობა და ბარსელონა. სასწაული სერია გამოვა შემდეგი და სულ რაღაც ალბათ ორი სერია დაგვრჩა უკვე და მოგვიწევს ვითამაშოთ სოფლიოზე ალბათ, მაგრამ აქ დიდად არაფერი არ ჩანს მაგაზე. და რაც მანერულობს უკვე სოფლიო გვექნება თუ არა საერთოდ, მაგრამ იმედია იქნება. კაი. დავასრულოთ გამოდელი სერია. შემდეგი მატჩი ყოლდება მადრიდის რეალის წინააღმდეგ, რომელიც არის მეორე ადგილზე. ჩვენ ვართ მეოთხე ადგილზე, მაგრამ ვალენსია ისევ ფეხდაფეხ მოგვძდევს. იმედი მაქვს ეს გულას მაინც ავიღებთ. მოდი ნახოთ ვის ხდება ერთი წამს ამ დავასრულებს სერიას. ჩვენ ვალენსია. ესეთი ძნელი კალენდარი აქვს მეორე თუ არა? უცნა ხომ ის ხა უცებ.
აი აგერვართ, ჩვენ ხვდებით მადრიდის რეალს და ვალენსია ხვდება. ვალენსია თავის თამაში ითამაშა ამ ტურში ხო უკვე. და მე შემდეგ ხვდება ჩვენ სევილიას სადა ვალენსია. ვალენსია ხვდება ვალადოლიდს ხო არ მე გადავიდეთ. და ჩვენ მე ხვდებით ბარს, ეიბარს. ვალენსია ხვდება გეკუთ ეხავების ეიბარს ხო მე გასვლაზე ჩვენ ბარსელონას, ну, რა თქმა უნდა. მა ატლეტიკოს ხდება ბოლო ტურში, ეს უკვე კაია თან სტუმრად პირველ ადგილზე ატლეტიკო, იმედი მაქვს აქ დაკარგოს ვალენსია ქულებს და ჩვენ შევინარჩუნებთ მე ჩვენს მეოთხე ადგილს, რომელიც ძალიან გვინდა და ძალიან გჭირდება. როგორც აი ესეთი ამბები. და მე კიდე აქ სათამაშო ვალენსიას ბარსელონასთანაც, ასე რომ ორივეს მაგარი ძნელი კალენდარი გვაქვს. დავასრულოთ გონდოლის სერია, ამით ძალიან მაგარი სერია გამოვიდა. მითხარით, როგორ მოგეწონათ დაინგოლონის ტრანსფერი? ტოპ ტრანსფერია საუკეთესო ინტერიდან ესეთი ფეგურთელი მოიყვანო. თან ჩაშლოთ გამოგვადგება აუცილებლად. მოკლედ, შეხვდებით ძალიან მალე. ამ კვირაში იქნება უკვე ვიკენდლიგა სტრიმიც. იქ რონალდინიო ყავს, ასე რომ დალაიქეთ Facebook-ის გვერდზე აუცილებლად. იქ დავწერ როდის იქნება სტრიმი. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, შეხვდებით ძალიან მალე. აბა, კარგად.